ვახტანგ კუცია, ზოგი მას როგორც ორერის სოლის, ზოგი კი როგორც კარიკატურის ციცნობს. დღეს სამხატვრო აკადემიაში საზოგადოება მისი ნახატების სანახავად შეიკრიბა. 10000-ზე მეტი ნამუშევრიდან ექსპონატები გამოფენისთვის მისმა ქალიშვილებმა შეარჩიეს. მამა შემოქმედება შეიძლება ტიპად დავყოთ. ერთი არის საგამოფენო ნამუშევრები და მეორე საგაზეთო. ამ გამოფენაზე წარმოდგენილია 150-მდე ნამუშევარი. ეს არის საგამოფენო ნამუშევრები. ეს ექსპოზიცია ვახტანგ კუციასთვის მე-11 იქნებოდა. ავტორმა საკუთარი ნამუშევრების გამოფენა 10ჯერ მოასწრო. 10 წლის წინ კი 53 წლის ასაკში გარდაიცვალა. თუმცა გარდაცვალებამდე ნახატების უპრეცედენტო რაოდენობით გინესის რეკორდსმენობა, ანსამბლ ორერის სოლისტობა და ღირსების ორდენის მიღება მოასწრო. არჩევლი ხელოვანია. მე ბავშვობიდან ვაკვირდებოდი ბატონი, ჩემი ბავშვობიდან ვაკვირდებოდი ბატონი ვახტანგის ხელოვნებას. ის მესაც გეტყვით, რომ დედას ვაიძულე, რომ სოფლის ცხოვრება გაზეთი გამოეწერა. ეს ძველ ამბავს მე ყვები დახალ 30 წლისთან ამბავს, რომ ბატონი ვახტანგის ნამუშევრები იყო ხოლმე, კარიკატურები იყო ხოლმე ბოლო გვერდზე. ვახტანგ კუციას ნიჭზე საუბრობდა დღეს მისი ყველა კოლეგა. აღმოჩნდა, რომ კარიკატურისტთა უმრავლესობისათვის მისი შემოქმედება შთაგონების წყარო იყო. მე პირადად რომ ხატავდი, ყოველთვის არტოვებდი არცერთ მის ნამუშევარს უნახავს რა და მე თვითონაც რომ ჩავერთი ამ ძალიან მაგარ საქმეში, კარიკატურისტობა რასაც ხვია, ხო, მეგობრები გავხდით. ისეთი დიდი პიროვნების, როგორიც იყო ვახტანგ კუცია, მის გამოფენაზე მოხვედრის და მის ნახატებზე ვარ ფაქტიურად გაზრდილი და ეს არის, რა ვიცი, ჩემთვის რაღაც ფაქტიურად 64 შეგვიძლია ფეხა თავს, როგორც კარიკატურისტი. სასიამოვნო განწყობის შესაქმნელად ვახტანგ კუციას ნამუშევრების ექსპოზიცია თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიის საგამოფენო დარბაზში ერთი კვირის განმავლობაში დარჩება.